მოდი ჯერ სახელი გადავუწყვიტოთ. მე გირჩევ მანგს. მეც ვფიქრობ, რომ მანგი კარგია. მანგი, ხო მანგი? ჩანს თითქოს ძალიან შორს წავა. იმედი? ან იმედგაცრუება? რა? გემბერზე რა სიტყვი? საყვარელია. მოდი შევხედოთ სუპერძალას. პირადად მე ეს ძალიან მომწონს. რაღაც ცეკვის მსგავსი. კარგი მოცეკვავე. რაღაც ფოფინგი, ტალღები და ცეკვა. სუპერძალა ცეკვაა. ხასიათი, ხასიათი? რა სიტყვით ცხვირიდან უტიროდეს? როცა მოწყენილია, კარგი იდეაა. როცა მოწყენილი ვარ, ცრემლები ცხვირიდან მომდის. მისი თვალები არარეალურია. კარგი, ცრემლები ცხვირიდან, კარგია. მე მგონი კარგია. კარგად ვიმუშავეთ. როგორც იქნა თეთეს ჯერია. შემდეგია ვი. სუპერძალა? რა სიტყვით გულების გამოშვება რომ შეეძლოს, რადგან უცხოპლანეტელია. სუპერძალაა იყოს არაპროგნოზირებადი. ჯინს მოусმინე. მას უნდა hard bam. როგორ უნდა ისროლოს ის? როგორც იქნა მას იდეა მოუვიდა და ისიც გულების სროლა. მე სულ ამაზე ვლაპარაკობდი. ესე იგი ჩვენ ვერ გავიგეთ. შენ ყველაზე უარესი ხარ. მე შენ უბრალოდ გაგფილტრე. გულების სროლა ბავშვურად ჟღერს, ამიტომ მე მას ამოვიღებ. ტუჩებით რამის გაკეთება რომ შეეძლოს? ტუჩებით? მას ტუჩების მოხსნა შეუძლია. სახსნელი ტუჩები? მოხსნილი ტუჩები. რადგან უცხოპლანეტელია. მე კარგი იდეა მაქვს. იცით ეს რაღაც? როლერი. ხაზი რომ გაესვას აზო ვის? ჩემი ვილაინი. გავსვდი? ხომ იცით ნიკავის ფორმას რო იცვლიან? აა, ეგ, მას ვის ხაზი აქვს? მგონი ეს საყვარლობაა. მან უცხოპლანეტერულ ენაზე არ უნდა ილაპარაკოს? რაღაც ისეთი როგორც უბრალოდ ხმოვნების გამოცემა. კარგი იყო. შემდეგია კოალა. მოგწონს ვი? კი, მომწონს. სხვა რეკომენდაციები ხომ არ გაქვთ? არა. უკვე საკმაოდ კარგია. შემდეგია ალა. ჩვენ მას სხვა რამე უნდა დავარქვათ. ქოია? ის ინსტაგრამზე დებს სელფებს ბალიშთან ერთად. 약간 막 ჰეშთეგით. 잠자는 거 셀카 막 베개 이렇게 해서 და წერწერით რაღაც დამხნევდის მსგავსი, ხო? რაღაც ასეთი. 오늘 또 화이팅. 약간 뭐 그런 거 있잖아요. ფრენდსტაგრამი. 네, 뭐 그리고 რა სიტყვით ცრემლიან სელფებზე როგორც სუპერძალაზე. ის იღებს სელფებს ტირილის დროს ღია თვალებით. კარგი ცრემლიანი სელფები. ან შეიძლება ცხვირი ეხსნებოდეს. ეს უკვე სასაცილოა, ძალიან ბევრი მოსახსნელი რამე გვაქვს უკვე. მოხსნილი ცხვირი? არა, არა. კარგი, სხვა ატრიბუტები? 좀 더 생각해봐요. მოდი, ვიფიქროთ. ჩვენ უნდა მოვიფიქროთ დეტალები მათი მეგობრობისთვის. მე მოვრჩი.